მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა კვირის აქცენტი. მე თემოინა საიძეო დღევანდელ გადაცემაში დოკუმენტურ ფილმზე ჯადოსნური მთავისაუბრებთ, რომელიც აბასთუმნის ყოფილ ტუბსაავადმყოფოს ეხება. ფილმი გახდა კულტურის მინისტრის თეა წულუკიანის კრიტიკის საგანი. დეტალებზე ვისაუბრებთ გადაცემაში. ფილმის ერთ-ერთ რეჟისორ მარიამ ჭაჭიასთან ერთად. მოგესალმებით მარიამ, მადლობა რომ გამონახეთ დრო და გვერდით. მადლობა თქვენ მოწვევისათვის. ჩვენს რეგიონში მარიამ სამწუხაროდ არ გვაქვს კინოთეატრი და ადგილობრივებს არ აქვთ საშუალება, რომ ასე თქვა, როგორც ქართველი საუცხოელი რეჟისორების ნამუშევრებს გაეცნონ. პირველ რიგში მინდა რომ გთხოვოთ ჩვენი მაყურებლის და მსმენელისთვის მოგვიყვეთ თქვენი ფილმის შესახებ, რას ეხება ფილმი და შემდეგ ჩაგეკითხებით. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ შესაძლებელი არც იყოს საჭირო კინოთეატრი სიამოვნებით, თუკი თქვენ გამონახავთ ადგილს, სადაც ჩვენ შეგვიძლია ვაჩვენოთ, სიამოვნებით ჩამოვალთ. ჩვენივე, ანუ ჩვენ ვართ მოძრაობა, კინემატოგრაფისტების მოძრაობა, რომლებიც ახლა ბოიკოტში არიან, ჩვენ გვაქვს ჩვენი ეკრანი, ჩამოვალთ ჩვენი ეკრანი და სიამოვნებით გაჩვენებთ ამ ფილმს, თუკი მოგვიძებნით ადგილს, სადაც შეიძლება, სადაც იქნება დენის წყარო. რა შეეხება ფილმს, ფილმი ასახავს აბასთუმნის ტუბ დისპანსერს, რომელიც როგორც შენობა, ანუ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი იყო, რადგანაც ის აშენებული იყო რომანოვების მიერ, შემდგომში საბჭოთა პერიოდის დროს გახდა ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ტუბსაავადმყოფო და საბოლოო ჯამში განადგურდა. მაგრამ ეს არ არის თვითონ ამ მხოლოდ ამ შენობის ისტორია, უფრო ეს შენობის და ჩემი პირადი ისტორია. მე თვითონაც ყოფილი ტურ პაციენტი ვარ და ფილმის გადაღების მოტივაციაც სწორედ ეს იყო. მადლობა. მარი ყველა ფილმს ყავს კრიტიკოსი და ძალიან ბუნებრივიც არის ეს. აი, მაინტერესებს ჯადოსნური მთის შემთხვევაში რატომ ფიქრობთ, რომ მინისტრის განცხადება იყო ისეთი, როგორიც იყო, და ის ვიტყვი, რომ აფიორაში გადანაშაულოთ, თუმცა ვერჯერ გააკეთეთ თქვენ განმარტება, როგორ მიმდინარეობს ზოგადად დოკუმენტური ფილმების გადაღება და როგორი, ასე ვთქვათ, ცვალებადი პროცესია ეს. უფრო სწრაფად გითხრათ თქვენი პოზიციის შესახებ. იცით რა, მე ანუ სამწუხაროდ იმის მინისტრის კომენტარს არ ვთვლი როგორც კრიტიკას, იმიტომ პირველ რიგში ჩანს, რომ მას ფილმი არ უნახავს და ამიტომაც მცდარი წარმოდგენები აქვს. სავარაუდოდ ამ ეს ყველაფერი იქიდან გამომდინარე, ანუ მისი ეს გაბრაზება, ესე ვთქვათ, გამომდინარეობს იქიდან, რა გამოხმაურებაც მოყვა ფილმს. და ფილმი სამწუხაროდ ეხება ამ შენობის განადგურებას და ამ შენობის განადგურებაში წვლილი მიუძღვის ბიძინა ივანიშვილს. და მე მგონი აი ეს გახდა ზუსტად ის სენსიტიური საკითხი ქალბატონი მინისტრისთვის, რომ ესე გაბრაზებულიყო. აი, არერთა შეფასდა, ასე ვთქვათ, კინემატოგრაფების მიერ და ზოგადად კრიტიკოსების მიერაც, რომ ეს არის აშკარა ცენზურის დაწესების მცდელობა. როგორ ფიქრობთ, ან გქონია დღეს მაგალითები, რომ ვთქვათ, როდესაც ბიძინა ივანიშვილის აი ამ პროექტს ეხება საქმე და ამაზე დოკუმენტალისტები მუშაობენ, ის ხდება, ასე ვთქვათ, ხშირად მინისტრის კრიტიკის საგანი. ფიქრობთ თუ არა, რომ ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი როა ყოფილიყო ამ შემთხვევაში, მოხდებოდა თუ არა, ვთქვათ, მინისტრის ის რეაქცია და განცხადება, რაც მოვისმენთ ტელეიმედის ეთერში? ძალიან დიდი მადლობა, რომ ეს სწორი ანალიზი გააკეთეთ ამ ყველაფრის. მართალია, არასოდეს არ ხდება არც ერთი ფილმი კრიტიკის ქვეშ, თუკი ეს ბიძინა ივანიშვილის მავნებლობებს არ ასახავს. რა თქმა უნდა, ეხლა ეს ფილმი რო ყოფილიყო, არ ვიცი, ვინმე სხვა პარტიის, თუნდაც ნაციონალების მავნებლობაზე, რა თქმა უნდა, ეს შეიძლება ალბათ პრემიასაც მომცემდნენ. რა თქმა უნდა, ეს არის პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ცენზურა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რამდენად ახლო კავშირი აქვს თეა წულუკიანს და ბიძინა ივანიშვილს. აი, ზოგადად აქვს თუ არა, ასე ვთქვათ, მსგავს განცხადებას მაღალი თანამდებობის პირების მიერ რაიმე გავლენა იმ ადამიანებზე, რომლებიც ხელოვნების სფეროში მუშაობენ, და როგორ ფიქრობთ, ანუ ზოგადად ტენდენცია როგორი არის და თუ ექნება ამას რაიმე გავლენა, თქვათ, თქვენს მომავალ მუშაობაზე, ანუ თქვათ, კინოცენტრიდან დაფინანსების მიღებაზე, როგორი მოლოდინი გვიქცევა?
არის, ანუ რეალურად არასოდეს პრობლემა არ ყოფილა. ახლა გავიხსენებ სალომე ჯაშის არაჩვეულებრივ დოკუმენტურ ფილმს, რომელიც მიშა სააკაშვილის დროს გააკეთა. ეს იყო სახელწოდებით ლიდერი ყოველთვის მართალია, თუ არ ვცდები, ანუ შეიძლება ცოტა მეშლება სახელწოდება. და არასოდეს ამაზე პრობლემა არ ყოფილა და საკმაოდ კრიტიკული ფილმი იყო ნაციონალური პარტიის მიმართ. მაგრამ არასოდეს ამაზე პრობლემა არ ყოფილიყო. ამიტომ ყოფილა. ამიტომაც ჩვენ რაღაცნაირად პასუხისმგებლობა ჰქონდა, რომ მიმდინარე მოვლენები თამამად გაგვეშუქებინა. და აგვესახა. ამიტომ ეს თან დოკუმენტური ფილმები არ არის ნიუსი, რომელიც შეიძლება ერთ-ორ კვირაში გადაფაროს სხვა ახალმა ამბავმა. ეს არის ის პროდუქტი, რომელიც მომავალ თაობებსაც რჩებათ და ძალიან კარგად ასახავს რეალურად რა სიტუაცია იყო იმ პერიოდში. ეს არის მთავარი. თუმცა თქვენით სალომე ჯაშის მოთვინიერებიდან დაიწყო ეს ყველაფერი, როდესაც ალბათ კარგიც არის, რომ მიხვდნენ რამხელა ძალა აქვს და რამხელა მნიშვნელობა აქვს დოკუმენტურ ფილმებს. და რა თქმა უნდა, ეხლა ეს კრიტიკა და ეს მუქარა, რაც იყო გუშინ ქალბატონი მინისტრისგან, ეს არის პირდაპირ მუქარა იმ თუნდაც ახალი კინემატოგრაფისტების ან დოკუმენტალისტების, რომლებიც აპირებენ რაღაცა ან ფიქრობენ რაღაცა ახალი ფილმების გაკეთებას. პირდაპირ განაცხადა, რომ აუცილებლად გამოიყენებს სხვადასხვა ბერკეტებს, თუ კი ეს ფილმები მათ არ მოეწონებათ. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ აბსურდია, რომ ქალბატონი მინისტრი თან თვითონაც იურისტია, ვერ აცნობიერებდეს, რომ მე იურიდიულად არაფერი არ დამირღვევია. ეს იყო უბრალოდ ხარა იმისთვის, რომ სხვა არაფერი არ გაბედოს. ეს არის პირდაპირი ცენზურა. აი ასევე მინდა კითხოთ, ბაჭვახში გადაშვებს, ზოგადად აბასთუმნაში და ზოგადად რეგიონში მიმდინარე მშენებლობებს, მათ შორის უკვე მშენებლობებს და გადაწყვეტილებებს. ბოლო წლებში, როდესაც მივდივართ ხოლმე თუნდაც აბასთუმნაში, ძალიან ასე თქვა ჩაკეტილი სივრცე ხდება, მოსახლეობა უფრო ნაკლებად საუბრობს იმ პრობლემებზე, რაც აწუხებს. მაინტერესებს უშუალოდ ასე თქვა ამ დაანგრევის პროცესის ასახვის დროს თქვენს ფილმში როგორი განწყობები ხდებოდათ ადგილზე, თუ იყო თქვა რაიმე ნეგატიური დამოკიდებულება, თუ შეგექმნათ რაიმე პრობლემა, იმიტომ რომ დღეს ასეთი ფაქტებს აქვს ხოლმე ადგილი. სამუშაო პროცესი მაინტერესებს. ჩვენ ამ ადგილს ვიღებდით, სანამ დაინგრეოდა 5 წლის განმავლობაში. ამიტომაც ჩვენი ადგილობრივებს და თვითონ აქ მომუშავე პერსონალს ძალიან კარგად ვიცნობდით. როდესაც გავიგეთ, რომ ანუ შენობა გაიყიდა, პირველადი პირობა იყო, რომ ამ ადგილას ჩადგებოდა სასტუმრო და ამაზე იყო თან, რა ვიცი, სხვადასხვა ტელევიზიებით ამისი დაანონსება, რომ ეხლა დაიწყება ამისი რენესანსი, ანუ აბასთუმნის რენესანსი. და ყველას ჰქონდა ეს მოლოდინი. ჩვენ კადრეში, რომელიც სამწუხაროდ ყველა არ გამოგვიყენებია ფილმში, არის ეს ასახული, როგორი მოლოდინი აქვს თვითონ იქ პერსონალს და როგორ გვიყვებიან, რომ აი ეხლა დაიწყება ამ შენობის აღორძინება. იმიტომ ეს შენობა მართლა ულამაზესი იყო თავისი ხელით მოხატული კედლებით, ეს მარმარილოს დიდი რომანოვების კოლონებით, ულამაზესი შენობა იყო. მაგრამ ეს მისი დაანგრევა იმდენად სწრაფად მოხდა, რომ მე მგონი, ანუ დააზრება ჩვენთვისაც რთული იყო, იმიტომ რომ სულ სხვა მოლოდინი ჰქონდა, სულ სხვა რაღაცას ველოდებოდით, სულ სხვა რაღაცა უნდა გაკეთებულიყო და უცებ დაინგრა. პრობლემა არ შექმნია ჩვენი გადაღების და იმიტომ რომ ძალიან, რა ვიცი, ალბათ ყველა გვიცნობდა და ყველა მიცოდა, ვინც ვიყავით, მაგრამ ანუ ეს იყო, რომ ალბათ უფრო შოკი იყო ბევრი მათგანისათვის ამ შენობის დანგრევა. მაი ასე მინდა კითხოთ, როგორც ვიცი, თქვენი ფილმის ერთ-ერთი აქცენტი ის არის, რომ ისტორია არ უნდა წაიშალოს და ცუდი თუ კარგი ისტორია, მაინც ისტორია და უნდა შემოვინახოთ მაქსიმალურად იმ სახით, რასაც არსებობს. მაინტერესებს, ანუ თქვენთვის რას ნიშნავს ტუბსაავადმყოფო და რატომ იყო მნიშვნელოვანი მისი შენარჩუნება ინფორმით რეაბილიტაციო, ან თუნდაც რეაბილიტირებული ფაქტით? ტიტარი აქ კონკრეტულად, როდესაც ისტორიის შენარჩუნებაზე ვსაუბრობთ, აქ კონკრეტულად ავლაპარაკობთ ტუბსაავადმყოფოს შენარჩუნებას. ეგრე შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ ეს თავდაპირველად იყო გიორგი რომანოვის სასახლე. ანუ რეალურად, რომ გიორგი რომანოვის, თქვათ, ესე კვალის წაშლა დაიწყო საბჭოთა კავშირმა, რომ აი რაღაცნაირად შეეფუთა, როგორც ეს საბჭოთა კავშირის სიამაყე და საგანძური, ხო,
ზუსტად იგივენაირად ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს ყველაფერი გავანადგუროთ, რაც არის. აქ კონკრეტულად ამ ერთ შენობაზე არა, თუმცა ამ ერთ შენობაზეც არის, როგორ შეგვიძლია შევინარჩუნოთ, იმით, რომ გვინდა თუ არ გვინდა, მოგწონს თუ არ მოგწონს საბჭოთა კავშირი და რუსეთის გუბერნია, რაც იყო, ის იყო ჩვენი ისტორიის ნაწილი. ჩვენ თუ ამას არ შევინარჩუნებთ და არ გავიაზრებთ, მუდმივად დაბრუნდება ეს ისტორია და გაგამეორდება ჩვენს ისტორიაში. და ძალიან ეს პარადოქსულია, რომ რეალურად ფილმი არის აი ამაზე, რომ ისტორია არ გადაიწეროს და თან პრობლემას ეხა რომელსაც ვაწყდები, ხო ზუსტად აი ამასთან ილინკება, იმიტომ რომ ქალბატონი მინისტრი გაბრაზებულია, იმიტომ რომ რეალურად აისახა და გვეუბნება, რომ ეს არის აფიორა, ეს ფილმი, რომელიც აბსოლუტურად რა ვიცი, დეტალურად ასახავს იმ მოვლენებს, რაც მოხდა ცოტა ხნის წინ. მადლობა და ბოლოს რო გითხრათ თქვენი ფილმის ასე თქვა გეგმები. ვაპირებთ საერთაშორისო ფესტივალებში მონაწილეობას ან თუ როგორ აი შედეგები ამჟამად. კი, ანუ ფესტივალებზე ძალიან ბევრ ფესტივალზე დადის, ანუ აზიაში, ევროპაში, ცოტა ხანში ამერიკაშიც იქნება, თუმცა ამ ჯერზე თავს შევიკავებდი კონკრეტულ გეგმებზე საუბარს, რადგანაც ვითარებიდან გამომდინარე, ალბათ ამ შემთხვევაში არ დავასახელებდი კონკრეტულ ფესტივალებს, თუმცა ფილმი არის ძალიან წარმატებული და თვეში მინიმუმ ორ ფესტივალზე არის ნაჩვენ, საერთაშორისო ფესტივალზე ნაჩვენები, რაც ძალიან სასიამოვნოა. მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ამასობაში ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახვალ და მარიამ ჭაჭია გვერდობოდა რეჟისორი, გადაცემაში საუბრობდით ფილმი ჯადოსნურის შესახებ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მარიამ, საუბრობ ჩვენთან ერთად საერთაშორისო საუბრისთვის და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა, კაზინო. Thank you.